არ ვიცი. მინდა მეყო ხმა მაღალი ვერ შევდებებ სკერს. ჩემთან მოდი ჭორი ჩომა ჩვენზე რაღაც თქვეს. თეში არის ომი ბოშ შენ ცივი ლევს. არ ვარ DJ ხალედ მაგრამ baby ვიდებ ეს. ისე მშვიდად ვცხოვრობ ზოგჯერ სიმშვიდე რომ რევს. ქუჩის თავადებს ვაფუთხებ დავაფასებ გლეხს. ზოგი გლეხი ცეცხლ ჩომა ცულ მომპარავს თვალს. ყველას თავისი როლი აქვს ეს მივანდე ხმა. და-და-და-დამ. მოგესალმებით. ისევ დავბრუნდით. ისევ აქ ვართ, თქვენს გვერდით გვიგულეთ მუდამ. და იმედია თქვენც ჩვენს გვერდით ხართ. ესე იგი, პირველ რიგში იმით მინდა დავიწყო, რომ არ დაგავიწყდეთ Desert Pirate-ის სტუდიის პროექტი, რომელიც ითვალისწინებს რას? ჩვენი ვიდეოს აღწერაში იქნება YouTube ლინკი, სადაც გადახვალთ, მოусმენთ ბიტს, ჩაწერთ ტრეკს, იბაზრებთ, ხო. დადებთ ვიდეოს TikTok-ზე, ჰეშტეგს გააკეთებთ პრინცესების საძმო flow 1 და ესე იგი ჩვენ ავირჩევთ ჩვენს გამარჯვებულს. ეს არის Desert Pirate-ის პროექტი, მაგრამ ჩვენც ჩვენს გამარჯვებულს ერთს ჩვენც ამოვარჩევთ. ორი მათ ეყოლებათ, ერთი ჩვენ, ანუ სამი სულ. მათემატიკის მეკვეთილი არ დავივიწყოთ. არასდროს. ხო და ესე იგი გამარჯვებული მიიღებს Desert Pirate სტუდიოსგან ერთ მთლიან შეკრულ ტრეკს თავის მიქსინგ მასტერიანად და აშ ბითიანად. ეს ჩემი ის. შენი ის იყო ხო? მიქსინგი, მასტერინგი და აშ. ხო. დღეს ისევ დავარეაქტებთ სამ ტრეკს. ერთი ტრეკი არის, რომელიც არ მოგვისმენია და ორი ტრეკი არის, რომელიც უბრალოდ ჩვენ გვიყვარს. და გვინდა რომ თქვენ მოусმინოთ და გაზიაროთ რა კეთდება Desert Pirate-ში. Yes. აუ რა დავალაგე. კენცო. დავიწყოთ რომლითაც არ ვიცით? ხო, კი. ესე იგი ეს არის ვაზმანეიმის ახალი ტრეკი, მოროკო კუშ ქვია, ხო, მოროკო? დიახ, კლიპით. და დავიწყოთ აბა. ნახოთ. ვაზმანეიმის კლიპები გვიყვარს. მოგვწონს. ისე თუ დამინახა ამბობს, ვაუ, რაღაც მე მეგონა რომ ახლა ეგ ტრეკი ჩავერთეთ და მეთქი ხო არ შეგვეშალა თქო. ხო, ეს თავისი ნიშა აქვს, თავისი სტილი აქვს. ენა მაქვს ტკბილი ნაშას დაემართა დიაბეტი. სასტაბოლს ნახავს ეგონება თავი პრომინენტი. მოსმანე ჰირო თითქოს ვიყო მოსადის აგენტი. თბილისში ჩავალ ჩაჩომ გამიჩიტა კაი ხედი. არაბის ვერჩი საძმო გვერდში ხვდები სცენის ელჩი. ტრეკებს რო დავდებ სცენას დაჭირდება სიგარეტი. იაღნა ჭამი ჩვენ არ დაკვლებია სიტბო ბეჭის გოგო გეჯი ინვენტარში რკინად ბევრი ყმუის ჩეჩი. ნუ კლიპი ძალიან კარგია, აუცილებლად, ხო. არც ველოდები, რომ ზოგადად ვაზმანეიმის რომელიმე კლიპი ხო ცუდი იქნება, იმიტომ რომ კლიპები ნამდვილად ტოპ. კი, ნამდვილად. მართლა ერთ-ერთი ტოპ არტისტია, რომელიც კლიპებით გამოირჩევა. კი. მართლა და მართლა. ხარისხით, ვიზუალით, თუ ეს ყველაფერი ერთია. მავაფლექსის შემდეგ. ერთ-ერთი. და არ მიდგომს ერთი. არ დამებასა, პოზი ვერ გაბედავს, მოდი არ დამევასა, არ მჭირდება მე მასა, მიგასა ეს სულ კასა, მიგასა ეს სულ. 100 100 100 100 მოვედი სასტავს 100 ჰა. გზაზე გადადი გადადი ვიცი რო ტყუი და მოყები და ნახე ჰა. სცენას დავადე დავადე ჩოქოლში ყავს მე one tap ვანახე ჰა. ნაშა გავათბე გავათბე ოსმანე ჰირო ილეთი ვანახე მედალი ჯიბეზე მედალი თბილებზე ოსმანე მაგნიტი. ანუ აი მართლა ღმერთო მთელი გულით არანაირი ჰეითი, მაგრამ აი რა სცენა ანახა, რა ვის ანახა, აი ამ ყველაფერს არ მჯერა, იმიტომ რომ ანუ არ ქონია ივენთი, ერთი ივენთი ქონდა, როგორც მე მახსოვს. სოლო ივენთი არ ქონია, როგორც მე ვიცი. ხო და შესაბამისად ეხლა სცენას ვანახე, სცენის რაღაცა, ანუ რაღაცა ცოტა არ ამჯერავს რა მაპატიე, მაგრამ რა ვქნა. სათქმელი უნდა ითქვას. აუცილებლად. ენავილეს ეხება მაგაი და ამ ქვია იოსებ გაგი მქონდა ბევრი ღამე მე ვილოცე. ღამე მე ვილოცე ჰა. გუშინ მე სპალზე ღვივში მოხვდა დავიძახე მე მარჯვენა მარცხენა თვეთში წევს ვაკეთებ რაც მე მსურს ავებე ინდია. შუ მოძრაობ international. ჯელობიანი და მერე მე შევჭამე ფუფუ. ამბობდა ბისმელას, მარობო ყუშ და ჩემი ძმა უკიდებს დუყოს. ოსმალე მხოლწეა, მაისდავს აქანებს ბითებზე რო ვაძრობ ლუყუნს. ენას უმშვიდია, ნაშას ტკბილი ვარ მადარებს მელახად ლუხუმს. ოსმანემ დადროპა მე შენ ჩილ, ჩემ დას უქარია, ჩემ დას უფუხს. მე ადრე გვახსენე იგივე ლაინი ოსმანემ ჰიპნოზით შეგიქრობ შუქს. სუკლეზე პიარი, ბიზნესი ოსმანემ არასდროს გაყიდი სულს. არ მინდა ზიარი, სოლოდ მე მოძრაობ სუნია ვიცი რო შურს. მთავარი საქმელი გამომრჩა. ხო, Was My Name ჩვენი ლობიანების ოჯახის წევრია. და ტრეკში ველოდებოდი მაგ მომენტს და თქვენ რომელს ირჩევთ, ხაჭაპურს თუ ლობიანს? დაწერეთ კომენტარებში. კარგი ტრეკია. ზოგადად მომწონს, რომ თავის გარკვეული ნიშა უჭირავს და ეს კარგია. ხო, ერთადერთი ეს კარგია, კარგია, კარგია. ერთადერთი რა შენიშვნაც მქონდა, ვთქვი, იმიტომ რომ რავი, ეხა მთლად რო ვთქვა, ეხა რომ მე რაღაცა მარტო თრუ რეპერები მიყვარს და რაღაცები ეხა მოვიტყუები, არ მადარდებს, მთავარია კარგი პროდუქტი მომაწოდო და მაგრამ უბრალოდ არ მადარდებს. ძალიან ყურებზე ხახვიც არ უნდა დამაჭრა. კარგია წარმატებები Was My Names. აი მე ამ დავწეროთ ქულები. გვავიწყდება. შენ და გავიწყდა, მე არ დამავიწყდა, ვამბობდი რაღაცას და შენ ქულები, ქულები, ლარები. ქულები, ლობიანი. ქვი, ჰა, ქულა. 10. ხო. მე დავუწერ 9-ს. აი ერთ ქულას რაც ვთქვი, მაგის გამო დავაკლებ. მაგრამ კლიპსაც დანარჩენი ვიცით, ხო? როგორ ხდება ქულების გამოთვლა? ხო. ვიცით, გენაცვალეთ. ნიჭიერები არიან. ნამდვილად. ესე იგი, შემდეგი ტრეკი, რასაც მოვუსმენთ, არის Fashion Fasha's ოლე. ოლე, ეს არის კლიპი. გადავდივართ იმ ტრეკებზე, რომლებიც Desert Pirates სტუდიოში იქმნება. და ნახეთ რა არის ნამდვილი underground-ი. Mira cómo vengo yo, con mi ritmo sabroso. Enigma. Vengo yo, con mi ritmo sabroso. დაიბი მიხდება მაქსიმალურ, ყოველთვის ვიქნები სრული. ძევა აკონტროლე ბიჭო, ძევები გიხდება ადეკვატური. უდაბნოს მინები გვიხმავს, ქუჩის მოდელები ძალიან კაცური. ძალიან კაცური. გოგო მყავს ძალიან ბევრი, ქოლები არ ყდება მე ვარ ფაშური. რუსთაველი ადეკვატური, გოგოს არ მუნდია მუდამ კაცუნი. მუდამ კაცუნი. ფრენზე ჩანჩხები მაგ ბიჭო, ცოცხალნი ჩემშია გადაბლანდული. გადაბლანდული. გოგოებს უყარ მანაფრა. მეც მინდა რომ ვიყო ფაშური. გთხოვთ, აი ფაშამ რო დატოვა ეგ მომეცით. მადლობთ. ფაშამ უნდა მოვიწვიოთ აუცილებლად, მეც ვფიქრობ, რომ ერთხელ აუცილებლად არ მოდის და ხალხო დაწერეთ კომენტარებში რომ მოვიდეს. ორივე ვართ ფაშური. აი ეს მეორე წაიღო? Yes. გოგოები მყავს მე გადანახული, გადანახული. რუსთაველ ფეშენ ფაშა, არ მაქვს მოღალატე სული. არა, ვიქნები მუდამ ფაშური, ოთახში ვიქნები სულ დაკარგული, სულ დაკარგული. კაიფი მიხდება გოგო, ამისთვის ბევრი მაქვს მე დანახული, ბევრი. კაიფი მიხდება მაქსიმალური. აი ზუსტად Fashion Fasha არის ის არტისტი, რომელზეც მინდა რომ ეს ვთქვა ახლა რასაც ვამბობ. ეს გქონდეს აქ გენიალური. ესე იგი, ნახე რა ხდება, ჰა? თრუ რეპერი ეს არის. არა, თრუ რეპერი რა ეხა ისიც რა მღერის რა თორ უნდა დაიჯერო. არა, მე პირიქით ვიძახი. არა, ნახე რის თქმა მინდა. ნახე, იყო პერიოდი, როცა ვუსმენდი ზაზა ნოზაძესაც. ზოგადად ქართულ ჰიპ-ჰოპს ძალიან დიდი ხანია ვუსმენ და რაღაც ბოლო რამდენიმე წელია, რამდენიმე არა, ბევრი, ბოლო ბევრი წელია, რაც დიდად აღარ მომწონს ისეთი ტრეკები, რომელიც ჭკუას მარიგებს. ანუ იმიტომ რომ ბოდიში ძალიან კარგია, ვიღაცა ანუ რაღაც გარკვეულ ასაკს ძალიან გამოადგება ეს ჭკუის სადამრიგებლო ტრეკები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩემს ასაკში ვიკითხე წიგნები, მაქვს ცხოვრებისეული გამოცდილება, მიცხოვრია ძალიან სწორად, აქეთ შემიძლია ჭკუას დავარიგებ ნასწავლ ტიპებს. ხო და მიცხოვრია და ეხლა მხოლოდ მუსიკისგან რაც მინდა არის ის, რომ მივიღო სიამოვნება. როცა ვარ აგრესიულ ხასიათზე მაგალითად ვიჩხუბო, აი ჩემთვის ესე რაღაც წარმოდგენაში, თუ ხო? Red Goblin. დიახ, ვიჩხუბო. როცა უბრალოდ ვარ,. ან კარგი ხასიათი მჭირდება, მოусმინო მსგავს ტრეკებს, რომელიც მომცემს კარგ ვაიბს, კარგ ხასიათს და მე არ მჭირდება ჭკუის დარიგება. ასე რომ ესეთ ტრეკებს ძალიან მივესალმები. გოგო ვერ ვიქნები ჩუმ, გოგო ქცევა აკონტროლე გოგო, ქცევები გიხდება ადეკვატური, ადეკვატური ვიქნები მოდავს დასრული, ვიქნები ადეკვატური, ადეკვატ სახე მაქვს სუდად რაგული, სულ სახე მაქვს სუდად ზაბული, სულ სულ ფილმი, გოგო მყავს ისე რაც ვიკი, რიკი, კაიფი გიგი, კაიფი გიგი, სადინებთ სულ ყველაფერი, ზურგს უკან თვალები ვყიდე, ვყიდე. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ კლიპში არსებული ორი ულამაზესი გოგონა. დიახ, კარგია. არაფერი კლიპს ისე არ ალამაზებს, როგორც ლამაზი ქალბატონები. არაფერი. არის თუ არა მას? არის ესეთი. მოგელატრათ ეს? კლიპი ძალიან ისეთია, საინტერესო. და როგორ უხდება? ხო, მეტი არაფერი არ ცხენები. ხო. ოლე. ორივე ნაპირი სანამ, ორივე სანამ ნაპირე, სანამ ნაპირე. გოგოსთან ნაკლი მაქვს ვიდი, რუსთავი გოგო გალიქე, გოგო გალიქე. მე თუ დამჭირდება მშვიდი, თუ არა გამაკრიტიკე, გამაკრიტიკე. კაიფი მიხდება კი, მიდი ხო გამაკრიტიკე, მიდი ხო, მიდი ხო. კაცებს არ უხდება ქცევა ქალური, გამაკრიტიკე, გამაკრიტიკე. Enigma. კიდე აუ, რა დროს წავიდა, კითხვებს დაუსვავდი ეხლა რაღაცა. მოემზადე სამეგობრო ეპე ძალადობა. ხო, ქულები ესნო. არა, თუ გაიხსენე. არა, ვერ გავიხსენე და იგი. ყველა დაგელოდება. არა, არა იყოს. ესე იგი, 10 ფაშას, 10 ერთ გოგონას, 10 მეორე გოგონას, 10 ცხენს, 10 ჩხუტას. 10 ჩხუტას, 10 რუსთავის ერთ ნაპირს და 10 მეორე ნაპირს. გამახსენდა. ძალიან მიყვარს, როცა საკუთარ ქალაქს აფლექსავებენ ხოლმე და რუსთავი წინ 11 12. ყველაზე სანდო ადგილი. <clears throat> გამოვიდა, ანუ 10 10 70 ასე ვიყავი სადღაც რაღაც ავირიეთ და ხო. 70 ქულა ჩემგან ფეშენ ფაშას. ქულები ჩვენია, რაც გვინდა იმას ვუზამთ. და ამ 70-ს გვინდა კიდევ დავწერთ. სამ ნულსაც მივამატებთ და გამოვა 70,000. ვიცი რომ ეს ყველაფერი არასერიოზულია, მაგრამ მიკერძოებულები ვართ. ჩვენები არიან, მოგვწონს, გვისწორდება და მიდი უბერე. მიდი უბერე. ტაში! <laughs> დავიწყდეთ აპატიეთ. ესე იგი, მეორე ტრეკიც გამედიდებინა ხო მეგონი მაკლიპია. მეორე ტრეკიც არის Desert Pirate სტუდიოში შექმნილი. კლიპი არ გვაქვს სამწუხაროდ, მაგრამ ძალიან საინტერესო ართვორქია. აქ ხო დავაკვირდი, რომ ბინა, სახელი წერია. 12 11 ბინა და დანამა, ხო? ხო და ეს ეხლა დავინახე, ესენი ვიცოდი. ხო, თან ამერიკიდან არის ახალი ჩამოსული და გვეფლექსავება იმით, რა ქვია. თავისუფლად. ხო. <laughs> Let's go. Hey, what the fuck, nigga? What the fuck, nigga? They what the fuck? Hey, what the fuck, nigga? What the fuck, nigga? They what the ბინის ახლოს ჯიზს სადმე თუ შევნიშნავ დემონს დაიფარე იგი for peace Jesus არ ვისვინდობ Jesus oh I'm woke up chilling peacefully რამე არ გამოვტოვო ტრაკი დააყენე ბიჭი აზრი არ აქვს არ მატოლო fuck your hoes შავალ მოხსნინას და კილონგს შენში ვირთხა დავტოვებ ბოლს არ ხარ გიჟი მოგიტყავ ფონს თუ არ მოკვდი ვერ წახულ შორს ფეხზე ადებ ბინური ბუ ტვინს ტყნავ ბოშ ხო გადარე ბუს და ისევ ლათან ერთად სუსტი ღამე ვახარისხებ cash if you do not have position pussy boy. ხო, ვთქვი, ამერიკიდან ახალი ჩამოსულია და მე ვღეროდი. ინგლისური აუცილებლად უნდა გაგვერია ტრეკი. შეგვიძლია. იმიტომ რომ why not? ისა ჩანგელა გუნგე შემდეგ შეგვიძლია იმიტომ რომ ხო, ვიცით. It's iconic and we love to do iconic shit. ტაში! ამ წელს TikTok-ი გადავიღეთ, თუ ვერ მივხვდით. მიხვდებიან ტიკტოკერები. გავერთე. იგე. Get the fuck არაფერი დამიშავებია მითხრა ყლემ არ გვაინტერესებს pussy boy ha get the fuck ჩავატარე ფოკუსს არ ეგხსნი მოდულს მთელი გულით დავასრულებ ლოტუსს არ გავს განგსტერ რომ გავდეს პირში ვადრევ სახედავ ბაზურს ვიღაცამ კი ჩემი საყვარელი მე მომენტია. ჩემიც და მათ გაჩერე. ანუ უნდა მეთქვა და ვერ მოვასწარი. მოემზადეთ. უსმინეთ. ვიღაცამ კითხა საიდან ხარო მეთქი 12 ბინიდან მეტი პატივისცემა შეთესლო მეთქი 12 ბინიდან ვიღაცამ იკაცა შიკეტოში მე კიდე არ ვაცალ შიკეგოში ფეხები სახეში ხელები სახეს და ყურებში ესმოდა 12 ბინი. This bitch looks like ნაბადარ playboys ფეხი არ დაგისცეს. sure, got it done, she get done, illegal, pay for. With that, gakitha, wrist that, pay for. Got 'em out here, hit top, I'm having all these on guys, I got 'em out sick. Put them out, wrist, heel, low, front, tell, oh, here, be quiet. He said it'll be cheat, kill somebody. Give me the price to aim in the boy, you don't tell nobody, but tell somebody. რაგჭირდება შველა, I don't wanna kill nobody. კაიფ ერთი, კაიფ ორი, კაიფ სამი, baby. თუ დაჯოინდები, არ გამოგვიყლევდები. ეხა ცოტა გვეჩხუბა და ეხა გვაჩილინებს. Baby, გლახად არის საქმე და თან კარგად არის, baby. Skype-ში ვიყავი, არაფერი დამრჩა, baby. I'm lit, I'm smooth, I'm too much for my tool. I stick, I move, don't get hit but I'm fools. Why you see me and you can't fuck with me? You been looking up when I dunk. But you GPS to be GSP, then GTS, they punk for real, huh? I get turned for real, huh? That's my name for real, huh? That's my gang for real, huh? That's my pain for real, huh? ხოდით მოვალ პაცკუ გვერდზე და მიდგები, მეტყვი როგორ გევასები, მე კი ვიცი ბოზო არ ხარ real, huh? აი ეხა წეღან ვახსენეთ და უნდა ითქვას რა, ანუ თუ თრუ რეპერობაზე მიდგება საქმე, და თუ ვინმეს არ გჯერათ იმის, რასაც მღერიან. ანუ რა ვიცი, ჩამოდით და გაიკითხით უბრალოდ 11 12. ოკ. რო თქვენ თვითონ დარწმუნდეთ. ეგ თუ არ მიეჭ. ჩემთვისაც რო უკრავ ეს მიყვარს. Nigga like what the fuck, nigga, hey, what the fuck, say what the fuck, nigga. B-I-N-E ვილინკები კი აბა სადა enemy 12 11 ბინ. Name for real, huh? That's my name for real, huh? That's my gang for real, huh? That's my pain for real. იქ ბოლოს კი იცი რა გამახსენდა? ეგ ვისი ტრეკია? იან გულკასი ხო? აბა სად? აბა ვინ? აი ეგ, აბა სად რო თქვა, აი ეგ გამახსენდა უბრალოდ ისე. ალბათ. არ ვიცი, იან გულკა პირველად გავიგე. ვაფშე ანუ ვინ არის? ხანდახან რა კატებს გიდგამთ, მაგრამ ნუ გეშინიათ, მე არ მივცემ საშუალებას რომ ქრისტიმ გაგაბითუროთ. აი იან გულკა ვინ არის? ესე იგი, დავწეროთ ქულები. და დავიწყოთ ისევ. ხო, ჩვენ ხო სულ მიკერძოები ვარ. Artworks 10. დანამას 10. 11 12 11 11 10 12 10, ბინებს 10, რუსთავს მთლიანად 10, აგერ ის რუსთავის ის არის. კი, თავისუფლების ქანდაკება. ქუზის, არ როგორ არ სწორად არ გამოვიდა. 10, დიახ. 10 და გავჩერდეთ აქ 70-ზე წეღან. ხო, 70 გამივიდივარ. 70-ს მივამატებთ 60-ს და დავწერთ ისევ 70000. <gasps> რეკორდი მოიხსნა! ჯერა! აი ხა ხედავთ, არ გატყუებთ, როცა მიკერძოებულები ვართ, მაშინაც არ ვიტყუებით. მივხვდებით თქვენ. არ გვადარდებს, რა. რავი, ხო. ხო. არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა. აუცილებლად. არ დაგავიწყდეთ ბითის მოსმენა, რომელიც იქნება კომენტარში. იბაზრეთ აქ ბიტზე. იქნებ გოგოებიც გააქტიურდეთ. რაღაცა ჰიფ-ჰოპში სულ კაცები არიან და მე ძალიან ვისურვებდი, რომ ქალებიც იყვნენ. მართლა მაინც და მაინც ჩვენ მოსვლას ელოდებით? აი ეგ უნდა მეთქვა. ხო და დიდი ხანი მოგიწევს ლოდინი და დაგემშვიდობებით. შევხვდებით შემდეგ რეაქციაზე. ავდივართ 500 გამომწერზე. ვდებთ სპეციალურ გამოშვებას გადაცემის, სადაც იქნება ტოპ ქართული დისები. დიახ, სადაც ვერ შევა ფელა გრაციელა. Bluetooth connected. და გისურვებთ, რომ ყველას გყავდეთ ესეთი მეგობარი..